რა პრობლემა გაქვს ახლავე თქვი? რატომ ერჩი ისრაელს? შენ ფაშისტო, ნაცისტო, ჰიტლერის მოყვარულო? შენ ხარ ჰიტლერის ფანატიკოსი. იმიტომ რომ გენოციდს ეგ შენი აზრია. მაშინ მომისმინე, ერთი წუთი მომისმინე გოგონა, მომისმინე. თქვენოდეთ. გასაგებია, მომისმინე. არა, არ გისმენ. არ გისმენ და რატო უნდა მომაგავ პალესტინას შენი გულისთვის რატო უნდა დაუჭირო მხარე? ჩემი გულისთვის არა, ეს არის გოგონა. ეს არის პალესტინის დროშა მოიტანე და გადექი თუ გინდა. რას მეუბნები პალესტინის ამერიკა ისრაელს უჭერს მხარს. ევროპა ისრაელს უჭერს მხარს. არ უჭერს, ეს უჭერს, დიდება ისრაელს, დიდება ისრაელს, გადაუღე დიდება ისრაელს. აბა მაშინ წაიყვანე, წაიყვანე. დიდება ისრაელს. მაშინ არ დავას. მაშინ უკრაინა ისრაელი ცოტა ხანი ჩამოწიეთ, გავიყვან და მე. არა, არ დიდება ისრაელს. იმიტომ რომ მოდი რა მეგობარო, რა რაღაცას გეტყვი რა. რეალი რომელიც გენოციდს ბატონო, მოიზამე. ცოტა ხანი ისრაელის დროშა მოხსნით, ცოტა ხანი. არა, არ მოხსნის. არავითარ შემთხვევაში. რატო უნდა იყოს? პალესტინა რა სხვაში ამ რაღაცის მე უჭერ მხარს პალესტინელებს, მაგრამ ეს არის საქართველოს. ხო, ვიცი დროშა და მაშინაც ევროპის დროშები უნდა იყოს და რაც უკრაინის. დიდება ისრაელს. დიდება. დიდება და იმიტომ და რა ნერვიულობა. ბატონო, მიეტოვა ყველაფერი ჩამოვიდა საქართველოში. მეტი გამიტანეთ და მოიყვნენ. რა, დიდება ისრაელს! აი, ვინ გამოგიცვა? ვინ გამოგიცვა? არ არ მაინტერესებს. აი, გამოდე, გამოდე. დიდება ისრაელს! დიდება, დიდება, დიდება ისრაელს! ვინ გამოგიშვა, ეს დიდება ისრაელს! გადი, გავიგე. აი, ისრაელ, ჰეი! ამ ისრაელ ჰეი! წადი შენ ფაშისტო! ჰიტლერის მოყვარულო შენ! შენ ფაშისტო! ნაცისტების ადგილი! არ არის ნაცისტების ადგილი ამ აქციაზე! არ არის ადგილი ნაცისტების ამ აქციაზე! წადი აქედან! ნაცისტი ხარ შენ! შენ ნაცისტო! ნაცისტი ხარ! ნაცისტი ხარ! წადი!